დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში და ნუკაშენ დაგკვირდი, სანამ რეკლამაზე გავიდოდით, რომ მოკლედ მოგუყვებოდი რა გააკეთეთ ამ ხნის განმავლობაში. ძალიან მოკლედაც არ მომიწევს მოყოლა, იმიტომ რომ ძალიან ცოტა რომ გავაკეთე მე პირადად. ირაკლი დავჭერი ნიგოზი, ის რაოდენობა რაც ირაკლი მითხრა და ეს დაახლოებით არის 2 მუჭი, ესე აღებული 2 მუჭი და ეხლა ხალავ ისევე როგორც იხალება ხოლმე ეს გოზინაყის შემთხვევაში, ხო არ უნდა დაგეწოს, ამიტომ მუდმივად უნდა იდგე და ეს ურიო და უნდა იყოს მეგონი დაბალ ცეცხლზე. ქვაბში იხარშება და არაჩვეულებრივი სუნი აქვს, სოკო და ნაღები. ხო, მთელ სტუდიაში ეს სურნელი დატრიალა. პარალელურ რეჟიმში კეთდება, რა თქმა უნდა, ჩვენი დესერტი და ის ფირფიტები, რომელიც არც ისე მარტივი გასაკეთებელი აღმოჩნდა, მაგრამ ისეთი სუნი აქვს, რომ მე წარმომიდგენია რა. მე უკვე ჭამენ. მოგადგება უნდა, იმიტომ რომ 2 წუთი უნდა ღუმელში და ერთი 3 წელი დავწვი უკვე რა. და ის დამწვარე მივირთვით. ხო, გემრიელად მივირთვით ის 3 დამწვარი. კარგი, მოდი ახლა უფრო კარგად ვთქვათ, სანამ ნინუცა შემოგვიერთდება თავისი გემრიელი მეგრული კერძებით. რა ეტაპზე ვართ ირაკლი, რა დაგვრჩა გასაკეთებელი და აი ხა ეს მოგვიარა, აი ეს რა არის? ხახვი პარკში მოვთუშეთ, ჩვენ გემოებზე შეგვილია, ნიორი შეგვილია უქნათ, რომ ძალიან ბევრი არა, მე რატო არ ვუშვები ბევრ რაღაცას? იმიტომ რომ მინდა სოკო სოუსზე წავიყვანო გემო. თუმცა მწვანილები მაქვს მაცივარში და მინდა რომ ვუქნა მაინც მწვანილებიცი. მაგას იმახე რომ გითხათ მეზარება. ხო, არა მეზარება რატო? იმიტომ რომ აი არა, იმიტომ რომ ორ კერცეთ ერთდროულად ვაკეთებ და არის ძალიან რთული და ამისთვის რო აღარ გრჩება თომ. არა, მოდი თუ ეს კიდე უფრო მეტ. იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, ადგილის გამო ხდები? გავიდე, ანუ ნიკა მუსიკა. მე ვარ ზედმეტი. შენო გაგვიდე ხლა რა? ნიგოზი დაიწება. არა, ადგილი გამო მემატება ხდები? მე გულისხმობ აი პოზდეთ ხავაი. არა, მოდი იცი რა ვქნა, თუ ეს მეგემოვნება შეძენს ჩვენ კერც არ დავიზაროთ და დაგვეხმარებიან გოგოებს და მწვანილიც დავამატოთ, ხო? სამეგრელო, სამეგრელო რო ახსენეთ. ხო. აი გოგოგ დაიწყეს, აიდან მოუარე რა. მანდეთ მივდიოდი, რომ შენ თან მეტყოდი, რომ ა ნახე, როგორი ტაქტიკა შეიმუშავა ირაკლი. თვითონ კი არ გავჭრი, არ არის პრობლემა, მე არ მეზარება. აი იქ მაქვს კინზიც და კამაც. კინძი ასე დამეჭრი. მანდ არის მაკარონი და ხორცი, ხო? მაკარონი და ფარში და ხახვი მოთუშული ერთმანეთში გადავურიე. ეხა მე ველოდები, რომ ის არ დაიწვას ირაკლი. მე მეთქე რატო არ გამახსენეო. ეხლა მე მგონი ჯობია რომ გადავიდეთ ნინუცაზე ისევ. ხო, ნინუცა არ დაგვავიწყდეს. ნინუცა. ნინუცა სად არის? სასიძო დამანახე ნინუცა. ჩვენაც უკვე დავიწყეთ. ელარჯისთვის მზადება. ხალბატონი ლია აქ გებჟალიეს ბოლო დეტალებით აფორმებს. ხალბატონი ლია, წრის. ნუ. ხალბატონი უკაცრავად მეშლება ხშირად. თვითონ დაიმახსოვრე, მე მქვია, მე. ძალიან დაბნეული ხდება თქვენთან. გებჟალიას ვამზადებ ეხლა. როგორ მზადდება გებჟალია? გამომდა იცი? ძალიან კაი გამოვა. კარგი გამოვა, კარგი ყველი იყო, ანუ. კარგი ყველია. ცოტა რომ წამოგვიღო, ვერ გაძლებს აქამდე. პიტნი უნდა. ჩინტი ყველი უნდა ვადუღოთ ცოტა ხნით. რამდენიმე წუთი, შემდეგ უნდა დავჭრათ ნიორი, პიტნა და პეტრუშკა. დავამატოთ ამას. ოხრახუში არ ჭირდება, გოშალიაშია, პეტრუშკა არის ოხრახუში. პიტნი. შემდეგ უნდა დავნაყოთ ეს ყველიბე და როცა ამოვიღებთ ადუღებულ ყველს უნდა დავჭრათ და ეს ყველაფერი ავურიოთ მაწონში. მაწონში ეს ჩვენი დაეპილი სუნელები. ნილუცა ვერ გათხოვდები შენ მან. არა, არა, გადავიფიქრეთ, ჩამოდი შენ აქ, ჩამოდი. მე ხლა მე დაგიმტკიცებთ თქვენ რომ გავთხოვდები. ქალბატონო ნუნუ და ქალბატონო ლია, ჩემნაირი რძალი რომ შეგხვდეთ, რომელმაც არ იცის კერძების კეთება, დაიწუნებთ თუ ასწავლით. არა, ვასწავლით. აი, აი თუ ვერ გავთხოვდები. არ გათხოვდები? სტუდიიდან მეუბნებიან გაგიჭირდება გათხოვება. ბიჭები არ ყავთ მაგას. იმიტომ რომ არ იცი კერძების მომზადებაო. კაი დედამთილი თუ დაგიხდა. კარგი დედამთილი. ანუ კარგი დედამთილს გასწავლის ყველა. ანუ იმის გამო რომ კერძების კეთება არ ვიცი, არ დამიწუნებენ. არა, არა. სამეგრელოშიც კი არ იწუნებენ მაგის გამო გოგონებს და ასე რომ სულ ტყუილი წარმოდგენა გაქვთ. ახლა აქ დავკარო ეს რაც დარჩა. ან ახ
ახლა მინდა გითხრათ, რომ ფქვილი, რომელიც მე გავწერი, ქვემოთ არის ფქვილი და ზემოთ დარჩა ღერღილი. ღერღილი, რომელიც უნდა გამოვიყენოთ ღომის მოსამზადებლად. ასე. ნინუცა, ძნელი გასაკეთებელია? ყველაზე მარტივი გასაკეთებელი, როგორც ხვდები, არის ელარჯი. გემჟალია უფრო რთულია. ხო. და ამ ფქვილს მერე, როცა წამოდუხდება ჩვენი ღომი, ზემოდან დავამატებთ. ღერღილი როცა უკვე წყალში კარგად იდუღებს, შემდეგ დავამატებთ ამ ფქვილს და ამოურევთ. ხო, სწორად ვამბობ? კი. და რამდენი დრო ჭირდება მას ახლოვებით? ღერღილი უნდა მოიხარშოს ჯერ კარგად. მერე აი ასე. როგორ გონიათ მეგრელი ქალის გარდა ღომის გაკეთება შეუძლია ისეთი გემრიელის სხვას, როგორც თქვენ? როგორ არა? ის შეუძლია. კი, მაგრამ მე ახლა დღეს რომ ვისწავლი, ხვალ ხო ვერ გავაკეთებ ისეთ გემრიელს, როგორცაც თქვენ, რომლებიც აკეთებ ბავშვობიდან ამას? გააკეთებ, შენს გააკეთებ. თქვენზე უკეთეს გავაკეთებ? გააკეთებ. თუ მოინდომებ, გააკეთებ. დღეს მე თბილისში რომ დავბრუნდები, ხვალ გამოვამზადებ და დაგპატიჟებთ გოგოებო, დაგიმტკიცებთ რომ კარგი და სასურველი სარწყავა. კარგი. გულში ჩამჩარო მითხარით. ახლა წყალი უკვე ადუღებულია და შეგვიძლია ეს გემჟალიც მზად არის, მგონი? მზად არის. ის ესკეთეთ. აი, მზად არის, ეს შეიძლება რომ გავსინჯოთ ახლა? კი. ხო, ხო, ხო. ზან კაი გემჟალია გამოვიდა. ოხო, ხო, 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 ხო. თქვენ კანგული კერძები მიგასინჯო? კი, მინდა რომ გავსინჯო. გასინჯო. მოკლედ აქ არის მაგ კანგული კერძები მიიქცით და მე აქ მეგრული და სუნელები, ხო? გასინჯო. გასინჯო. როგორ უნდა გავსინჯო? აი, მე მართლა გასინჯო. როგორია? აი მე ნინუცა, მარიი უნდა წარე. ბატონო, აი ეს გინდა? მან არის არეული ერთმანეთში მაწონი, სუნელები და სულგუნი, ხო? ნელი. რა ვქნა? მაწონი, სუნელები და სულგუნი და ახლა მე ამას გავსინჯავ. ცოტა რომ წამოგვიღო, არ შეგიძლია? მოგედო. თქვენ არის ეს გემრიელი? კარგია? დაგემშვიდობებით ახლა ცოტა ხანი დაგემშვიდობებით. მე ვირთმევთ და მე ნინუცა, სანამ დაგვეშვიდობები. ნინუცა. სანამ დაგვეშვიდობები, თუ შეგიძლია შემდეგ იჭრისთვის რომ აი ეს ყველაფერი რაც გააკეთეთ და უშათ ინგრედიენტები რომ ჩამოთვალო და მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს რომ ჩვენ გავაგზავნებთ წესთან ერთად. მომინდა. შემდეგ ბლოგში როცა დაუბრუნდებით მე ყველაფრის რეცეპტს ჩამოვწერ და მოგიყვებით. იმისთვის რომ ჩვენ მაყურებელმა მარტივად მოამზადოს ეს კერძო. ველოდებით სულ მოუთქმელად შემდეგ ჩართვას და ახლა რა ხდება? სამეგრელოში ვიმოგზაუროთ, წავედით ახლა პარიზში. აბა ირაკლი. ირაკლი მითხრა, ისევ შენი ბრალია თუ არა, გადარჩა არ დაიწვა. Ну, ისე რა. მე ვიცი რატომ მაჩვებით მაგას. რატო? იმიტომ რომ იმებს ჭამთ მე. ხო, ძალიან გემრიელი. მიგვიხვდა. სუშაკო ჩანაფიქრებს. რაც იყო, ყველაფერი შევჭამე, მადლობ. ეს არის გემრიელესი. საფრაგეთში რა ხდება ირაკლი, ხა მოუყვეთ. აჰა, ირაკლის გემრიელად მიირთმევს. ბამ. რა ხდება და აქ ტემპერატურა დაეცა? დასავლეთ სამაგერო დაუბრუნდა. სამაგერო, სამაგერო. განამაკუ ტემპერატურა დაეცა. აგე ბლოგზეც ჩართულა რა. რაო? მოუყვეთ, მოუყვეთ რა ამასობაში რა ხდება მე. დავკოკო. დავჭერი მოკლედ წვანილი, რაც მითხარი, ქინძია და მე მგონი კამა, კამა. ეხლა ეს ყველაფერი ამაში ჩაყარე მოურიე. კი ბატონო. და ნუკა შენ მივხვდი რომ ხარ საოცრად კარგი დიასახლისი. არა ჩვეულებდი. იმიტომაც გათხოვდა ნუკა. აგა მაგასეროი და ის რატომ კარგი დიასახლისი? კარგი დიასახლისები რო თხოვდებოდნენ მარტივად და კარგად. ხო. ხო, დეგრეც არ არის, მაგრამ რაც კარგია მე მგონი, როდესაც იცი. სასიამოვნოა, როდესაც იცი. მე ესე მგონი. კი, გეთანხმები ნამდვილად. ვისთვის როგი? ქეთის ურჩევნია რომ უკეთონ. შენ ისეთი მეორე ნახევარი უნდა მოწმდე, რომელიც თავად გაგიკეთებს კარგად. აი ის სერბი მილიონერი მაგალითად. ო დარწმუნებული ვარ ახლა რაღაც არის. ირაკლი, ინტერნეტში იყო ესეთი განცხადება, სერბი მილიონერი ეძებს საცოლესო და მე დახოცეს გოგოებმა ერთმანეთს. ქართველი ლამაზმანი ეძებს სერბ მილიონერს. კონკრეტულად სერბი უნდა თანაიყო. სად არის?
შეგვიძლია ისე რომ მოუძებნოთ და შევეხმიანოთ. ისე ხუთ შაბათ დღეს ტრადიციად ჩამოგვიყალიბდა რომ გამორიცხულია რომ ჩვენს ეთერში მუსიკის სიმღერის ხმა არ იყოს და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაშიც არ დავარღოთ ტრადიციას. არაჩვეულებრივი ოჯახი იქნება ჩვენი სტუმარი, რომელსაც ველოდებით, როდის შემოგვიერთდება. მე ვინ და მე ნონელა შემოგვიერთდება. ოხანალიძეების არაჩვეულებრივი ოჯახი შემოგვიერთდება. და ალბათ ადვილი წარმოსადგენია როგორ სიმღერებს შეგვესრულებენ და ჩვენი შუადღე როგორი მუსიკალური იქნება. დიდი ენთუზიაზმით მუშაობს დავით კერძო. ხო, თან ცეკვაც უყვარს, კარგად გამოდის. მართლა ამბობს, აი ბევრი სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენელი რომ მუსიკა ძალიან ეხმარება საქმის კეთების დროს. მე ვღეროდი ხომ? მართლა ვიღინებ. ფრანგულად თუ ქართულად? ყველა ენაზე გავი რაც ამოვიდოდა ხოლმე რა. არა, ცეკვა რო კარგად გამოგდის, ეს გავინახე. თვალსაჩინო არის ჩვენთვისაც. ჯერ არ გიმღერია. ჩემი თანამშრომელი ერთხელ რა. ერთხელ კი არა, სულ აწუხებდი, მაგრამ ხო იცი როგორ არის? ერთხელ სადღაც ამბობდნენ რა, თუმე ესა აი სწორი მუსიკა უნდა მიაწოდო, გამიგე? იმიტომ რომ ხო, იგემონება ჩამოუყალიბდა. და იმაში აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ როცა რაღაცა სუსმენ და მილიონჯერ მე ავტომატურად ვღერე ხარ. ხო და მე ხო შევაწუხე ეს ჩემი თანამშრომელი და გადის ერთი ოქი თვე და იმანაც ამოიღო. იმანაც დაიწყო. ის იმას რეებსაც ვღეროდი. ირაკლი, შენ უკრავ ხო თან ფორტეპიანოზე? ცოტას ხო, დიჯეი ხო. მართლა? ხო. ა, შენს სამფლობელოში დიჯეობ ხოლმე? ხო, ესე ტყეში გავალთ ხოლმე და ჩვენი შეფ მზარეულის ნიჭი საზღვარი არ აქვს. ნამდვილად, რამდენ რაღაცას აღმოვაჩენთ კიდე რამდენი ხუშაბათი გვაქვს წინ? ნიჭი. ბუგი გვაქვს. იცი რა ვქნათ, რახან ველოდებით ახლა სტუმრებს ამასობაში ხომ არ თქვა? აი, ეს იყოს სადახან. აქ არის ესე იგი მოხარშული მაკარონი, არის ფარში მოთუშული ხახვთან ერთად და ცოცხლად უქენით ახლა ჩვენ ქინძი და კამა. კი. აქეთ მზადდება ნაღები და სოკო. სადახანში ამას დავასხავთ და ზემოდან მოვაყრით გახეხილ მოცარელას და ვაი მე. ოი, კიდე გაგახეხო. დაგეხმარა. ვიზამ ხო, კაი გოგო იქ. ივხდი რომ მეცდან უნდა მეთქვა. ამასობაში აქეთ დესერტის თვისაც მზადდება რაღაცები. ხო, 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 საქმე. დაში ეს მოცარელა გაახსენა, გაუსვოთ ეს ბარ მოცარელას გავსინჯავო და კიდები. მინდა ო გაგიხეხო? ეს მსხალი რისთვის გათვალე? ეს მსხალი დესერტი. ხო, მოდი ესე ვთქვა. ჩანაფიქრი მქონდა, მსხლით უნდა გამეკეთებინა სალათი. უბრები შემოგვიერთდნენ. ირაკლი, ეხავე გავაგრძელოთ. გამარჯობა. ძილი იყოს ჩემი ფეხი თქვენ სტუდიაში. ძალიან დიდი ჩვენ გვიხარია რომ ჩვენი სტუდიის სტუმრები მოვიდნენ. გამარჯობა. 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 მოგზანდით. აბა სამდავს მე გვიხარით განვლაგდეთ, ხო? ხო, აი აქეთ სადაც გინდა თქვენ თავარია მოერგოთ კომფორტულად და კარგად. ხო, ელენე არაჩვეულებრივი ელენე. ელენე, შენ ჩემთან ხო არ მოხვალ? მოხვალ? ჯერ ცოტა მოშინაურდება და მოვა მე მგონი. ხო, ცოტა მოსაშინაურებელი. ხო. რაღაც ყველაფერს. ხო, ზოგადად კარგიგენა არ სჭირდება, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა, ალბათონი, თამარ ჭოხანალიძე, ანიმნაძე, პატარა ელენე, მარიამ როინიშვილი და კოკო როინიშვილი. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა თქვენი აქ ყოფნა, იმიტომ რომ არიღვევა ტრადიცია და ჩვენს სტუდიაში ყოველს გაისმევა არაჩვეულებრივი სიმღერა, ზანიხარია. და დავიწყოთ პირველ რიგში, დავიწყოთ რა ხან არის სამზარეულოს დღე, მოდი დავიწყოთ ჩვენი კავშირებით სამზარეულოს თან. როგორ დავიწყო? მე დავიწყო. ყველაფერს გამომა. კარტომაც მგონია, რომ ძალიან გემგერ კერძო საკეთებს. არ თქვან, არ ვიცი, მე როგორ თქვა, გადასტურებ. ძალიან დიდი რა ჩვენ. ძალიან გემრიელია. გამომა კერძო. შეიძლება ამოვიცი. მრავალფეროვანი. გემრიელად აკეთებს რა არის? თევზის კუბდარი მიყვარს მე პირადად ძალიან. აა ბევრს საკეთებს. აუ ხაჭაპური. ხაჭაპური ძალიან მაგარი. კიდე აი ბლინები, ბანანი და შოკოლადი ძალიან მაგარი. მოდი დესერტებზე გადავიდე. არ არის ხოლმე, არის მეორე. იქიდან გამომდინარე რომ მე თვითონ ვარ ვეგეტარიანელი, ხორცის კერძებს 30 წელია ხორცი არ მიჭამიო. აი და სხვათა შორის აი ხა შეიძლება შემომხედო და მაშინ რატო ხარ ხო ზუსტად მაგიტო იმიტომ რომ ხორცს მოხარშულ მდგომარეობაში კარგად იცით კალორია ფაქტობრივად ნულია და ნუ კარგი იქნება რომ აქ თვალსაზრისით კარგი იქნება რომ მივირთმევდე მაგრამ ეს აქედან მოდის და სხვა რაღაც ხდება ამიტომ
ნაკლებად წყალობ მეთქი, მე თვითონ ხორციან კერძებს საერთოდ, მაგრამ ვაკეთებ, იმიტომ რომ საჭიროა ოჯახის წევრებისთვის და ამიტომ აუცილებელია რომ გავაკეთო. რაც შეეხება აი დანარჩენს უკვე უფრო თევზისკენ და რაც სოკოს და აი ამ თვალსაზრისით მრავალფეროვნა მე თვითონ ვიგონებ და სამზარეულოში ხვთვლი რომ ნამდვილად ყველაზე მეტად დამეთანხმებიან ადამიანები რომელსაც უყვართ სამზარეულოში ტრიალი ეს არის შემოქმედებითი პროცესი ხა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რაღაცა დალდატანებით და არ მინდა და ვაკეთებ მე თვითონ სიამონებით ვაკეთებ და სახლში ყოველ დღე მე ვაკეთებ თვითონ აი სიამონები ტრიალებ სამზარეულოში არის მომენტი როცა გეზარებათ არა ნუ ახ არის ხოლმე როცა დაღლილი ხარ მაგრამ იქაც რაღაც უნდა ჩადო ის მარცვალი თორე გამორიცხული ძალიან მე რაც თქვა რომ ეს მგონია რომ აი ენერგეტიკული თვალსაზრისით იმათაც გადაეცემათ ვისთვისაც ამას აკეთებ და როცა აი სიყვარულით აკეთებ როცა რაღაც ხალისით და რაღაცებს ფიქრობ და სულ რაც თავარია ქართველი კაცი იმპროვიზატორია ბუნებით აი ქართული ხალხური სიმღერები და გამომდინარე ფოლკლორისტი შეიძლება ეს დავადასტურო რომ ფოლკლორისტმა და იმპროვიზატორია და ხა ყველგან რაღაც საჭიროა ეს რაღაცა შენი ჩადო და რაღაც ფანტაზიები განავითარო იმიტომ რომ შესაძაც ამბობს ხო ეს ვერ ვიტან აი დოგმებს საერთოდ საერთოდ მაგრამ მithumete სამზარეულოში აი აი ეს ხელში დაჭერა ეს რა ქვია რეცეპტის რომ აი ამ ნიკოზი მაგალითი იქნებ ცოტა მეტი მარილი მინდა მე ანტიუკილი სიტყვაზე ვამბობ ან კიდე რაღაც ისეთი ინგრედიენტი რომელიც მოუხდება ამ კერცს ხო მაგრამ აი ამ ექსპერიმენტებს ატარებ მაში როცა უკვე გამოცდილი ხარ როცა ახალ ბედად დიასახელზე ტრიალებს სამზარეულოში მე მახსოვს რეზომაზე ყველაფერი ხო მაგრამ არ გამოდის ძალიან გემრიელი მაგ შემთხვევაში მე ისე მგონი მე ვიცი აი ამ წუთში ჯობ ამ რეცეპტს გადაავლო თვალი და დანარჩენი რაღაცა შენი იმიტომ რომ აი თუ რაღაც შენი არ ჩადე იქ აი სხვათაშორის აი რაც საქართველოში პრობლემა არის რესტორნების სისტემაში ხო ხალხი მიდის რესტორანში საჭმელად და არა ისწორეთ რომ დააგემოვნოს რაღაც ახალი ექსპერიმენტი. აი მოდი ესე ვთქვათ, მიდის კონკრეტულად რესტორანში და იმიტომაში და არ მიდის მზარეულთან, ხვდებით? აი ხა ჩემთან რესტორანში მაგალითად ხო არის კატეგორია ხალხი, ვინც ჩემთან მოდის რომ აბა ეგაკლი რაღაცა აი ნიყვით გამიკეთე, დღეს გუშინ გეკავს და დამახვედრო, გავაკეთე რაღაცა, ხო? და ხშირად არის რომ პატარა ცვლილება და ეგრევე პრეტენზიულები არიან რომ წინაზე ესე იყო და ეხლა რატო არის ესე ხდებით თან ზოგს გემონური თვისებებით ზოგს უჭირს ვეგზნობს რას ჭამს ხო აი პრობლემა თევზი არ უყვართ რატომ რაღაც საქართველოში და მე მაი ჩაუცარი საშინა რა დღეში ვარ ამდენს მინდა ვიცით მე თვითონ ხო თევზი მიყვარს და მინდა რომ ამაც მიირთვან და ესე ყველაზე მეტად ხალხს ვერ მიწეხ და ანი იმიტომ რომ მithumetes ოდესაც ორქულად იყო ახლა ვეუბნები რომ აუცილებელია ეს ნაყოფისთვის და უნდა ეს ну ай სხვა გზა არ ქონდა ძალიან დიდი ხატრი აქვს ჩემი და მადლობა ალბათო ანი იმიტომ რომ დღეს მარიამი ისეთი ადამიანია რომ რაღაცაოცე მაგათ ხოლოდ თევს მდობა ბრალდება მე როგორც ვთვისი მხედველობისთვის არის ძალიან კარგი ხო აუცილებელია კი ნუ ახ ფოსფორი და ბევრი ბევრი სხვა ისეთი რომელიც აუცილებელია რომ მიიღოს და ნუ ანი აი და მე დამირეკავდა ხოლმე და იცით მი უკვე კი ჩამე ჩამე ზიმე რომ ვიცოდი რომ ძალიან გაუხარდა ჩამდი ნამდვილად მოდით ახლა რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ისე და ისევ და განვაგრძობთ საუბარს და მე სიმღერებსაც შემოგთავაზებთ დროებით ვილებს შრიალასიო შესნა ამის მძიმები ვილებს შრიალასიო შესნა ამის მძიმები მის ამგულის ცგერა
მასწავლე ჯიგჯიგაენა გაზაფხული სიმაღლერა მასწავლე ჯიგჯიგაენა თქვენ სიმღერას მოუსმინოთ, თვალზე ცრემლი არ მომადგეს და არ ამეკლებს. საერთოდ იმდენად ემოციურია ჩემთვის ალბათ. თქვენ ოჯახში ოკეიფობა. ეს რაღაცა ის ასაული იქნება. ხო, არა, საოცარი. ძალიან დიდი მადლობა ესეთ შეფასებისთვის. და რა თქმა პატარა ელენეც რომ ღერის, თან ძალიან კარგად. ელენე გვიმღერებ ცოტა უფრო მოგვიანებით. თუ ცოტა მოგვიანებით შევერძი. მოდი კიდე ცოტა ვიმღეროთ მე და ერთი პატარა, მოდი. როგორც უნდა. ერთი куплеტი ვიმღეროთ მე და შენ. ჩემო ცისფერ თვალება მოხატულო კალმითო შემიყვარდი მხოლოდ ერთი ნახვითო გულისკაებს გაგიღე გამოყვები მავითო რაღაცნაირი შენი დაწითო თვალზე ცრემლი მომდის უკვე ღამე მოდის ფიქრი მოვაწანება ხოლოდ შენზე ვტარდობ, ხოლოდ შენზე ვდარდობ, რამე მარტება. რამე მარტება. რამე მარტება. რამე მარტება. რამა გარიკოკო. ილოს ნახე მე 3 წლის ბავშვი ესე რომ მეროდე. ის დამიტყეთ ხალბატონ თამბიკო. ელენე უკვე დადის თქვენთან სტუდიაში. იმ საოცარში მე ჩემი შვილი ყარის წლის და 8 წლის და აი ვოცნებობ რომ კონდეს სმენა ხმა და პირდაპირ ვაპირებ აი ერთადერთი სტუდია სადაც მინდა რომ მეყვანო ეს არის თქვენი სტუდია და დიდი მადლობა. ელენე როცა ხასიათზეა, მაშინ მოდის ხოლმე, მაგრამ ჩემთან არ არის აი ელენეს ხელები და არიან ხოლმე ხან თინიკოსთან შედის, ხან სოფიკოსთან, ხან დედასთან. ესე რეგრიგობით და ყველგან ღერის. მასთან მაგა ყველაზე მორიდებულია მინდა გითხრათ, იმიტომ იქნა შემოდის სახში რომ მოდის მე მღერის. იქ არაფერს არ აკეთებს ეს. თქვენ სტუდიაში ასაკობრივი შეზღუდვა არის, ანუ რა ასაკიდან? 3 წლიდან ხო? 3 წლი. ზუზუმწოვარი. მოდი ზოგადად მოუყვეთ რა ხდება თქვენ სტუდიაში, მე ძალიან მაინც. იცი, მე გეტყვი ძალიან მოკლედ სამ სტუდიაში, იმიტომ ეს არის სტუდია, რომელიც პირველ რიგში აყალიბებს გემოვნებას, იმიტომ აქ ვარსკვლავომანიით არც ერთი ბავშვი არ იქნება დაავადებული, ამის გარანტიას ვიძლევი. იმიტომ ჯერ უნდა მისცე განათლება უნდა ჩამოაყალიბო და აქ არის ძალიან საინტერესო სწავლება იმ თვალსაზრისით რომ გარდა იმისა რომ აცნობ შენს კულტურას და ის მე ამ შემთხვევაში გულისხმობ საესტრადო კულტურას საესტრადოს იმიტომ რომ ასეთი პატარა ბავშვებისთვის ძალიან ძნელი აღსაქმელია დაუშვათ რაღაცა დიდი ფორმის ნაწარმოებებზე იყოს ლაპარაკი აქ არის სიმღერაზე ლაპარაკი მაგრამ მადლობა უფალს რომ ყავდა თუნდაც ხალბატონი მერი დავითაშვილი რომელიც უცოტახნის წინათ რომელმაც დაგტოვა უცოტახნის წინ მაგრამ ეს საწალი კურდღელი აი ამას რო არ ასწავლო ეს არ არის დანაშაული. იცი იმდენად დიდი სიბრძნე დვის ამ სიმღერაში მე სულ მაგას ვავ შეიცოდებს. მეგობრობას ისწავლის. რაც თავარია აი ამ ის რომ რაღაცა ეს ყველაფერი მე კარგად მთავრდება. ანუ ეს და ესეთი პოზიტივი ხო ამ სიმღერაში რაც მოდის და რაც თავარია ამ ყველაფრიდან მე მოდის სიწრფელე საოცარი. იმიტომ რომ ბავშვი არის ძალიან წრფელი, როდესაც ამას ფერის. რო შესაბამისად ეხა აქსაკთან ერთად იზრდება რეპერტუარიც, რეპერტუარის შინაარსობრივი დატვირთვაც რა თქმა უნდა და აი ეს არის ჩვენ სტუდიაში ასწავლიან კიდე ხალხურ სიმღერას. და იცი როგორი ეს უნდობლობა იყო მშობლების მიმართ და გვეტყვიანო რომ გამიყვანეთო, იმიტომ რომ ხალხურ სიმღერას არ არიანო ესენი მიჩვეულებოდი, ჩვეულებოდით რომ არ შეიძლება რომ ესენი ამის გარეშე გაუშვათ. არა ჩვენ საესტრადო სიმღერის ასწავლა, არა. არ შეიძლება და რაც ერთ-ერთი მთავარი და მთავარი ამაზე საერთოდ თუ შეიძლება და საქართველოსში ლაპარაკი და აღნიშნა მე ვერასდროს წარმოვიდგენდი, თუმცა აღსანიშნავი აღმოჩნდა ესე ცოცხლად სიმღერა. იმიტომ რომ მოდი ამ ბავშვები და იცი როგორი სახეა გაოგნებული
რა, ნამდვილად უნდა ვიმღერო? აი ეს დრო დადგა საქართველოში და აი ამას უბრალოდ ვებრძვით, რომ ყველა ბავში და რაც თავარი ჩვენთან ყოველგვარი ტელეფონზე დარეკვის გარეშე და კასტინგების გარეშე, იმიტომ რომ ბავშვს უთხრა რომ შესმენა არა გაქვს და თავში ჩვენ ახლა ვერ მიგიღებთ, ეს არის ძალიან დიდი დანაშაული მის ფსიქიკაზე პირველ რიგში და ამიტომ ყველანაირად ვცდილობთ რომ ვიდრე დავიტევთ მივიღებთ ვარ და შემდეგ წელიწადს და მიდის ძალიან საინტერესო ჩვენთვისაც აზარტია. იმიტომ რომ ბავშვს რომელსაც თავში ნაკლებად აქვს სმენა გამოვლენილი კონცერტზე ძალიან კარგი სმენის ბავშვთან ერთად აი რომელიც დასაწყისში კვეთრი პატრიცხოვობას გაძლევს, იმას თანთან დგას და ჩაულებრივ მღერის. შეიძლება რომ ისწავლოს აი ეს მაინტერესებს მე ახსენეთ კასტინგი და გეთანხმებით აბსოლუტურად იმაში რომ ამასაკში გარჩიო ბავშვები ერთმანეთისგან ძალიან დიდი ტრავმა იქნება ალბათ. რამდენად შეიძლება რომ აი აბსოლუტურად უსმენო ბავშვმა რაღაცა გამოიმუშაოს რაღაცნაირად? უსმენო ბავშვი არ არსებობს, სადაც უსმენო ადამიანი არ არსებობს, უსმენა არის. მაგრამ ამიტომ არის ან ადამიანები რომლებიც ძალიან კარგად ცეკვავენ მაგალითად იმას რიტმის შეგრძნება აქვს იმას ძალიან ბევრი ისეთი რამ გააჩნია რომ პირდაპირ ეტვირო როგორ შეიძლება ხა ამას სმენა არ გქონდეს აქვს რა თქმა უნდა უბრალოდ არის განუვითარებელი რომელსაც ჭირდება განვითარება და იმისთვის ვართ ჩვენ ამ შემთხვევაში რომ არსებობს რაღაცა სხვადასხვა ასე ვთქვათ მიდგომა რომელსაც ძალიან შეიძლება აი ორ გაკეთილში უცბად თვითონ გახსნას მაგრამ გონება ყველაფერს მაინც აკეთებს გონება. რამდენად აი გონება გახსნილია. ხო არის ახლა ბავშვები რომელიც დავშოთ სხვა საგნებში სკოლაში, აი ცოტა ნაკლებად მიდიან. ზოგიერთ ძალიან აი არის ეგეთი ბავშვები რომელსაც ძალიან კარგი გონება, ძალიან ათელი გონება აქვს და იცი როგორ მოკვდები, არ როგორ კი თეორიულად აუხსნი, რა უნდა გააკეთო, იმ წუთში აკეთებს და აი ორ სამ გაკვეთილში ჩაულებრივად უმღერიათ ბავშვებს. ასე რომ არ არის დიდი პრობლემა ახლა რომ თქვიანო აჰ მე ამისგან გავაკეთებ. აიფერი არის საჭირო, სწორი მიდგომაა საჭირო. ხო, და აი ბავშვმა უნდა იმღეროს საბავშვო სიმღერა. მე რაღაცა ამას აღვიქვი. ეს არის დანაშაული, ბავშვს არ ასწავლოს საბავშვო სიმღერა. ჩიტო-ჩიტონაც არა, შეიძლება აი ესეთი პატარა. ხა ჩვენ ხა ამან იმღერა უბრალოდ იმიტომ რომ ამან ბევრი სხვა სიმღერა იცის უკვე. გავლილი ეტაპი აქვს. შეიძლება ითქვას, მაგრამ ნუ ისმენს სახში ამას და მოისმინა და უბრალოდ მოეწონა, თორე დანარჩენი ამ ძალიან ბევრი საბავშვო სიმღერა იცის ელენემ და რომელი იყოს ელენე ყველაზე ძალიან? რომელი საბავშვო სიმღერა? მიკროფონი ელენე როგორი ლამაზია? და აღნიშნათ კიდევ ერთ. დიდი მადლობა უთხარი. რომელი სიმღერა გიყვარს ყველაზე ძალიან? რომელი სიმღერა გიყვარს? ელ რომელი ფიქრებს? რომელი? ელენე რეკლამის დროს მითხრა რომ მე ბალერინა ვარ. აა ბალერინაც ხარ შე? კი, ცეკვავს კიდეც და მოკლედ თელამფებს აკეთებს, მაგრამ ელენეს არა მარტო ქართული სხვათაშორის, ელენე მღერის ჯამაიკას, რომელსაც ფერო და რობერტინო და კი, არა მართლა ძალიან უყვარს ჯამაიკაც, უბრალოდ ეხლა ინსტრუმენტი არ არის ის, რაზეც შეიძლება დავკვეთო, რა ამის დემონსტრირებასაც მოახდენით, ძალიან უყვარს, უფრო სახში რო წავალთ ვიმღერებთ. თქვენთან სახში სიმღერა სუის, მე სატყვაც მგონია რომ ოჯახში სადაც ასე მღერიან, აი დილა იწყება თუნდაც სიმღერით. დღეს განმავლობაში სუის მის რაღაცა ეს მელოდია ქართული სიმღერის ასია თუ იცი რა ყველა ღიღინებს კი პერიოდულად ვერ მოგატყობ რომ სულ სიმღერის ხასიათზე ვარ რა თქმა უნდა ეს არ არის მაგრამ რო გავდივართ გამოდივართ ყველა რაღაც საქმეს აკეთებს კი ღიღინი ყოველთვის არის რომ თარ ვიღიღინო თქო მაგალ გულში სიმღერის ნუ არის მაგალითად სიმღერა შევედი ადამიანი რომელსაც არ გააჩნია სმენა არ არსებობს უსმენო ადამიანი განუვითარებელი მაქვს ეს ეს აცმაგას არ გაკადრებთ რა ბავშვს ხო დაძინება უნდა სალი ძალიან ისეთ კარგი ხერხი მოვიფიქრე, არსებობს მობილური ტელეფონი, ჩაილწერე, მუსიკა იქ არის და იმით იძინებს ჩემი შვილი, რომ არ შეეჩვიოს ამ ჩემს ხმას. მინდა გავთქვა, იმიტომ რომ ერთხელ მოვკარი ყური, რომ მღეროდა. იმას ყვებოდა იმ ამდანაც ყუის, არაფერი უსმენო არ არის. კარგი გოგოანი. თავადი მონდომება. თქვენ რა ასაკში დაიწყეთ სიმღერა? მე როგორც ვიცი ესე გადმოცემით და კადრები მაქვს ნანახი, პირველად სცენაზე რომ დავდექი, ვიყავი 2 წლის. მე თამბრიკოსთან ჩემს დაქლერის ხო, საქართველოს ლამაზო იმღერა, სხვათაშორის. სოფიკოსთან თინიკოსთან ჩემთან ერთად, ხო. 4-ში ვიმღერეთ და ეს არსებობს ამის ჩანაწერი. 2 წლის და რა თვეების არის? ანი მე ხა დავფიქრდი და აი მე მე რო ვიყო ანის ასაკში მგონი მე მგონი ანის აქ აი იმ გარემოს კომპლექს მე ესე მექნებოდა არა არა ამდენ არ მღეროდი და არ გამოვირჩეოდი
არა მართლა ამდენ კარგ მომღერალში მე გავჩუმდებოდი აუცილებლად ალბათ ეს არის შეიძლება არ ვიცი ვერ გეტყვი რას ვიზამკი იმიტომ მანამდეც ამღეროდი და ამიტომ ესე იცი რა სიმღერა ისეთი ოხერია რომ იტყვი ან ხეთ აგამღერებს და ჩვენთან აი აბსოლუტურად არ არის ის რომ აქ რაღაცა ვინმე გამორჩეულად მღერის არაფერი აბსოლუტურად აი გეფიცებით მართლა არ ვამეტებ და ეს ყოველგვარი არ ჩამითვალოთ რაღაც ხელონურ თავმდაბლობაში საქართველოსში გაიხედა ყოველი მეორე მღერის უბრალოდ ეხა მე გასაგებია რომ სხვა გამოცდილება მაქვს კიდე უბრალოდ კიდე რომ ძალიან პატარა ასაკიდან სცენაზე ვიდექი და კიდე ნუ სხვაგვარად წარმართე ნუ ჩემი ეს გზა მაგრამ აი იმდენად კარგი მომღერლები ვიცი მე საქართველოსში და იმდენად კარგად ვღერე ყველა შეიძლება რომ ამღერდეს ხო გეუბნებით აი იგივე ანიმ ჩვენთან ერთად რომელიც ახლა იძახის რომ არაფერი არ შემიძლია მე ვიცი რომ რამდენიმე წლის მერე აი ჩვენთან ერთად მოუნდება რომ იღინოს არ შეიძლება ეს ჩვენთან სტუდიაში რომ ხო შენ სიმღერა კოკო შე რატო არ მღერი ამდენი ხანია იგი შეიძლება მე რა ვიცი ხერის ხერის ხერი სახში მღერის კი სახში ხო იცით როგორი კოკოს კოკო არის ძალიან მსნორი ადამი კოკო საერთოდ არ ლაპარაკობს როგორ არ ლაპარაკობს არა არ ლაპარაკობს ეს თქვენთან მოერიდა და ილაპარაკა ეთერში მე ჩვენთან ისე უბრალოდ შევედი მოსმედი დედა აბედნიერებ მე თუ რა კარგი ამდენი შეძლებია არა იმიტომ არაფერს არ იძახი საერთოდ რა რო ეკითხები შეიძლება ერთ სიტყვა გითხრას და ნუ ამბავი მოგიყვეს ხო მაგაზე საერთოდ ლაპარაკი არ არის და ეს ოთხოვდი ხოლმე რომ კოკო იმღერე რა ძალიან ამიდა რა ძალიან პატარა იყო კაცი ვარ და ხუთი მხურას ვეროდა და რა ეს ძალიან პატარა იყო მარიამს რაღაცა ცდილობდა ხოლმე რომ მიებაზან რომ მარიამი ვეროდა და მე საერთოდ გაჩუმდა და ერთ დღეს მახსოვს რაღაც მანქანაში მოვდივარ და მე მარიამი მანქანით გსაურობ და მე და მარიამმა დავიწყე სიმღერა პირველ მეორე ხმაში და უკვე როგორი ხმა აქ იცით აი ოყლოჩი ნახლები რო აქ წხეთ არც იქით არის არც აქ. კიდე უცოდ მესმის რო აშკარად ბანი მესმის და აი ბანი რო გავიდე კოკოსგან ნათქვამი. აი იცი რა იყო რომ მივხვდი რომ ოი მე აცივეს და ამოისმენდა როგორ ციგნა შეიკრა სამხმიანობა რა ბედნიერება ვიტყვი ხო მთელი ბავშვობა გაზდილი ვარ ამაში რომ мамаჩები ბანს ამბობდა იქ რაღაც და უცბად რომ აი მივხვდი იცი რომ აი სხვა ეტაპი დადგა ჩემ ცხოვრებაში რომ ტრადიცია გაგრძელდა მშვენიერობა აქვს ბანს ბატონო ტრადიცია გაგრძელდა ტრადიცია გაგრძელდა აი თუნდაც მანქანაში მაგრამ ის რომ აი ის ქართველებმა რომ ვიცით ხო ეს შეხმა ტკბილება ეს იყო რა და აი ძალიან სასიამ აი ხო ხედავთ ეხლა მოგუდული ბანი თქვა მოგუდული მაგრამ მას მოგუდულობა უნდა სხვა დღეს ხუთ შაბათობით გვაქვს ყველაზე გემრიელი შუადღე გადაცემა იმიტომ რომ ირაკლი ბუნებრივია ტრიალებს ხომ სამზარეულოში და საოცარ კერძებს გვიმზადებს და დღეს ასევე ჩვენი ჟურნალისტი ნინოცა კახნიაური წასულია სამეგრელოში და იქიდან ხანდახან გვერთვება ხოლმე გადაცემის განმავლობაში შეგვიძლია ახლა კიდევ ერთხელ ნინოცას ვუთხრობთ დილა მშვიდობის, შუადღე მშვიდობის დილა რატო? რა დილა, ნინოცა დილიდან ტრიალებს სამზარეულოში რას არაკეთებ? რომელსადე გაიღვიძე ხა რო არის? მე გავიხუთე 7 საათზე, ოღონდ მართლა. ნამდვილი მეგრელი ქალი. რა დღეში? ნამდვილი მეგრელი ქალივით დილა იმე? აი მე რა გჭირს. სუდად არის. ანძარი მქონი აქ. მარტო ხარ ნინოცა მა? დაიხმარე. არა, ნინოცა რა მომხერხებელი ყოფილ ხარ შე? მე მაკეთებინება ყველაფერს. ხა ელარჯი კეთდება. აი კი. ესე იგი თვალი დაგა. ხა კეთდება ელარჯი. საგრძნობი. ცხედიან. საკმაოდ დიდი ხანი ჭირდება ღერღილის გარეცხვას, იმიტომ რომ უნდა გასუფთავდეს თავიდან ბოლომდე, ახლა როცა ეს კარგად შეიკრება ერთმანეთში, შემდეგ დავამატებთ ფქვილს და ამოვზელთ. ამ ყველაფერს და მოდით მოვუყვეთ ახლა მაყურებელს ელარჯის რეცეპტი. ყველი რა დროს ემატება ნინუცა? ყველი რა დროს ემატება? ელარჯს. როცა მოვზელთ? და როგორ უნდა მივხვდეთ რომ всё აღარ მორჩა და აღარ ჭირდება ამას მოზოვა? ანუ თვალით უნდა მივხვდეთ თუ ან უნდა გამაგრდეს, ან უნდა შეიკრას? ხომით ხელი უნდა იყოს ელარჯის ხომ. ელარჯის ხომი თურმე უნდა იყოს ძალიან ხელი. ეს მათ ვისაც უნდა რომ კარგი ელარჯის კეთება იცოდეს. ფქვილი რა დროს უნდა დავამატოთ? ის რომ მოიხარშება ღერღილი მაშინ. ღერღილი როცა მოიხარშება. დაიმახსოვრე. და მოდით.
კი, დავი მახსოვრე ყველაფერი მგონი, მაგრამ სანამ წამოვალ, მე ამას ყველაფერს ჩავიწერ. მართლა ვაპირებ რომ გავაკეთო და დაგპატიჟოთ და დაინიცოთ რომ მე შემიძლია. აი ვკითხოთ ახლა, მოდი. ნინუცა, ერთი შეკითხვა გვაქვს. ჩვენ თანამშრომლად არის ქალბატონი თამრიკო ჭოხნელიძე და აინტერესებს ყოველთვის ამატებენ ფქვილს თუ არის შემთხვევები, როდესაც არ ამატებენ. ვერღილ იმის ელარჯის შემთხვევაში. ელარჯის შემთხვევაში აინტერესებთ ფქვილს, ელარჯის შემთხვევაში ხომს ყოველთვის ამატებთ თუ არ ამატებთ ხოლმე? ერთხელ გავაკეთე მე ფქვილი რატომ? არა, შეიძლება რომ ფქვილის გარეშე შეიძლება რომ ღომი მხოლოდ ღერღილით გაკეთდეს და ფქვილი არ იყოს საჭირო? ღომი არა, ელარჯი, ელარჯი. ელარჯი. ღომზეა ლაპარაკი ჯოს. არა, ფქვილი აუცილებელი ყოფილა ფქვილის გარეშე, მხოლოდ ღერღილით ელარჯის გაკეთება ყოფილა შეუძლებელი. გონი ეს უკვე შეიკრა. არა, არა, ჯერა. არა, უნდა მოიხარშოს კარგად ეს. გასაგებია. გებჟალი ეს რეცეპტი გინდათ მოგიყვეთ? მოგიყვეთ და რა თქმა უნდა ვიცით. არა, მოგიყვეთ. მე მოგიყვეთ თუ ქალბატონებმა ვისი ხელითაც გებჟალია გამოვიდა ფანტასტიური. როგორც როგორც გინდათ. თქვენ მოუყევით მაყურებელს ელარ გებჟალიას რეცეპტი. გიქსოზეას რეცეპტია პიტნა, ქინძი, ნიორი. მარილი და პიმბილა. ეს ყველაფერი დავჭრათ, შემდეგ დავნაყოთ. და გავუკეთე მე. ა მაწონში ხომ უნდა აურიოთ? ოხრა ხუშა. ამ დროს სულგუნი წყალში დუხდება? ო და იქიდან აი, აგარაბადარად გადაიქნება და მაშინ იმ წანში უნდა გავურიოთ. და რამდენი წუთი ჭირდება? ეს კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ მაყურებელს დაახლოებით 3 წუთი ჭირდება ამ სულგუნს აქ ადუღება, მგონი. ესე 3 წუთი. 3 წუთი. 3 წუთი სამავია. ანუ გებჟალი ეს მომზადება შეიძლება 5 წუთში. ხომი როგორ ხომ გოდია წამა თქვენმა შვილებმა თუ იციან ასე კარგად გებჟალი ეს მომზადება როგორც თქვენ. არ არის ამ გახოვებული. თქვენ ასწავლეთ? ხო, ქუთაისში ერთი. ანუ ძალიან მარტივია მისწავლა თუ სურვილი ექნება ადამიანს. რა ნიოლია რა ნორმასა. და თბილისში მე ხშირად გამისინჯავს გებჟალია, მაგრამ ესეთი გემრიელი როგორიც წეგანაკ დავაგემოვნე. მართლა არასდროს მიჭამია. და რატომ მეგრელი ხელი ქალის ხელი ცხვანაირი გამოდის? არა, მაგრამ ჩვენ რომ აკეთებ იმისთან არა აქვს მაგრამ. არც ნატურალური პროდუქტით აკეთებს. ემგელი კარგი პროდუქტია. კარგი, ნინუცა, უნდა დაგემშვიდობოს ცოტა ხნით. ნებლი, ნებლი უნდა ფიქრო. დროებით გემშვიდობებით და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით აქ უკვე ელარჯით, გებჟალიათი, ჩემი ამოყვანილი სულგუნით და რა ზგერში, რა გინდა? ეს ჰაფლის ღვინო. დაი მე რა კარგია. ჩვენ სანანაკლები კერძები გვაქვს სხვათა შორის. თქვენ ფრანგული მე მეგრული. კარგი, დაგემშვიდობებით დროებით. დროებით. ეს რა საოცრებს აკეთებს? ეს საფრანგეთში რა ხდება ირაკლი? საოცრებს. ხა საფრანგეთში დრო ვიხელთ, ჩემი დრო მოვიდა. ხო, ხო, მიდი გითხარ. სიგარეთს ეწევიან თქვენ ოჯახში? დიახ, ეწევიან. ოლა. ძალიან ცუდათ ვარ მის ნიადაგზე. ხო, აი ეს გამიკვირდა, იმიტომ რომ ის გადახედეთ ეგერ ადამიანს. ვერ არა. ყველას უძერა ყოფს. ჩემი აი საიდან წამოვიდა ეს შეკითხვა? პირდაპირ პირდაპირ ვერ გავთქვი, ხა რომ ხეროდით, ხო? გამახსენდა რა არის სიმღერა. სიმღერა არის кайფი არის სიმღერა, ძალიან დიდი სიამოვნება, ნებისმიერ ნარკოტიკს ჯობია და მე ის ვიფიქრე, რომ ალბათ ამათ ოჯახში ნარკომანი არც აი არ წარმოიშვება თქო რა, იმიტომ რომ აქვს უკვე ის ნარკოტიკი, რითაც უნდა ისე ამოვნოს რა და მე ეს ყველაფერი პირდაპირ ვეკითხარით და სიგარეტით ხო და თურმე სიგარეტი ხო არსებობს რომლის დიდი იმედი მაქვს რომ გადაეჭრება და მინდა კიდევ გითხრათ რომ სასწაული ქალბატონი მძანდებით არა მხოლოდ იმიტომ რომ მღერით გადმოცემა იცით აი იმიტომ რომ ხა აი პატარას რო შევხედე და რა რო ეს მაგას სიმღერა კი არ ასწავლეთ, ცხოვრება ასწავლეთ, მე ესე ვთვლი რა. უნდა ვასწავლო. ხო და. დაგვატირებ ახლა ისეც. შეიძლება ერთი რამ. შეიძლება ერთი რამ თქვა, როდესაც ორსულად ვიყავი, ესე ვიძინავდით მე და ჩემი შვილი ბავთინა მუცელში, ყოველთვის ვრთავდი თქვენს იავნანას, რომელიც მქონდა ტელეფონში და ესე ხო ესმის ბავშვს გუნებრივია მუცელში ყოველფერი და ესე დავადებდი ხოლმე ტელეფონს, ახლოს დავდებდი და ესე იძინებდა. ნუ მეც ვიძინებდი. შენ გეძინებოდა და თინასაც ეძინებდა. ეს აი მართლა ძალიან დიდი პატივია ჩემთვის, იმიტომ რომ აი ვერ წარმოიდგენ რამდენიც მესმის ეს არის ჩემთვის აი უდიდესი სიხარული და ძალიან დიდი
აი რაღაც გამარჯვების ტოლფასე გამარჯვების რა თვალსაზრისით იცი აი მე აი თქვენ რო იმღერ არა ამასაც აი სწორად მე დარწმუნებული ვარ გამიგებთ რამდენი დედაშვილობაც არსებობს და რამდენი დედა და შვილი არსებობს იმდენი აი დამოკიდებულება აი როგორც უჯრედები სხვა ეს გამორიცხული არო ერთნაირი იყოს აი ზუსტად ისეთივე დედაშვილობები არსებობს ამ ქვეყანაზე და აი ზოგი დედა იძახეს რომ მე არა აი ის წაღიღინებაც კი რაზეც ანი ამბობს რომ მე არ შემიძლია თქვენ არიცით რა სიძლიერის არის და მე ხა ჩემი პროფესიიდან გამომდინარე აი ექსპედიციებში მე ისეთი ნანები მაქვს მოსმენი გლეხის ქალი მხერის შულთან შეიძლება გული გაგისკდეს ემოციისგან ისეთ რაღაცას აკეთებს და მე უბრალოდ სულ ამბობ რომ პატივი მერგო მეთქი რომ ყველა დედის სათქმელი მათქმევინა აი ეს იყო თორე აი ყველა დედა იმღერებს და ყველა დედა იმღერებს თავისებურად გადასარევად და ამიტომ მე უბრალოდ აი გავაჟღერე ეს და მადლობა ამისთვის რომ თუ საოცარი ენერგია აქვს სიმღერას. არა, რაღაც საოცარი. იმიტომ რომ ყველა მეუბნება და ჩემს ირგვლივ, რომ აი ბევრმა გააჩინა ჩემთან ერთად, ჩემო მეგობრებმა და აი ვასმენებ და ეგრევე ითიშება და მარიამ რაღაც სხვა სიმღერას იყო მუცლიდან შეჩვეული და იმაზე და უცებ ერთ დღეს არიძინებს და გადავწყვიტე რომ ჩამერთო, რომ უცებ მე ნუ მეთქი ეხა. რამდენ ოჯახს მოუგვარა პრობლემა? ორი გაიზნებს. ხო, არა მხოლოდ დაძინებს, მე მგონია რომ ამშვიდებს, იმიტომ რომ მე თვითონაც რაღაცა ისე მოქმედებს, ჯოც აი მამშვიდებს, მაწყმარებს, მე თვითონაც როცა ახალი გაჩენილი ყავს შვილი ცოტა ნერვიულობ, ისე ხარ დაძაბული და აი მეც მამშვიდებდა და თინასაც ნამდვილად, მეც ვუმღერე ჩემი უსმენო ხმეთ, მაგრამ აი იავნანათი მაინც ვაძინებ, მაგრამ ჩემთვის ასე აი მარიამს რო უსმენ ხოლმე, როცა უმღერის და როცა უმღერო და სულ უმღერო და სულ სხვა შორის. აი სულ დღეებიდანვე და ისეთ საოცარი რაღაც მოსასმენია თურმე, ესე ახლოდან კიდე უსმენდი ყოველდღიურად, აი დედაშვილის ურთიერთობას კიდე, ანუ დედა როგორ უმღერო და რაღაცა ძალიან არეძინა კარგი. მაინც არეძინა კარგი. კიდე ნელ-ნელა რეკლამაზე გავიდეთ. თუმცა რეკლამის შემდეგ ჩვენ გვაქვს კიდევ 20 წუთი წინ და ძალიან ბევრ სასიამოვნო რამეს მოვისმენთ და დარწმუნებული ვარ სიმღერასაც, ხო? რა ვიცი. რეკლამა და დაგველოდეთ, არ უნდა გადართოთ არცერთ შემთხვევაში. Кари кивэрис нанасо Запорски амбобщадари Дзецна малерсида мавасо ყველაზე
ისე პატარა რო იყო მარიამ წერავთ თქვით რომ ამას ამ სიმღერას ვერ და ეხა უბრალოდ ექსპრომტად რა იმღერა და სიმღერა საქართველოს და გამახსენდა რომ მარსა ელენეს ცეცხლ პატარაც კი იყო ელენე არის მგონი იმდენად ღირსეული გამგრძელებელი ამ გზის რომ წარმოგიდგინაც კი რომ არ შეიძლება ელენე ყოჩა ელენეს ძალიან მოეწონა ეს ირაკლი რომ ამზადებდა და რა თქმა უნდა წავართვი ირაკლის მოდი ელენე შე რომ მოგეწონა ძალიან მადლობა დაგაგზავნა მადლობა სულ დაგვეთქვი ცოტა ცოტა აიღე ცოტა მეტიცი რა მე ხა თებსე დაგიყრი ხო აი ეს აიღეს უცოდ ერთი ცალი აიღე და ხა თებსე დაგიყრი და მოგცა მადლობა მადლობა ხო მადლობა რა მე კი მაგრამ ხან ვერ გაიგეთ უცხრაო ხო ხან მოეწონა რა რაც თავარი მოდი ხა მომღერალი უნდა გამოხვიდე თუ ბალერინა თუ ბალერინა თუ ორივე ერთად ბალე ორივე ერთად მოდი გოგოების სამზარეულოსთან კავშირით დავინტერესდეთ. რამდენად აგრძელებთ სიმღერის კუთხით, რო აგრძელებთ ამ ტრადიციას ფანტასტიურად, უკვე ნახამაყურებელმა და მე მგონი პირველად ჩვენ სტუდიაში არა. სამზარეულოში რა ხდება? სამწუხაროდ ამ შემთხვევაში ჩვენ ჯახში სხვა შეერს განსაკუთრებით არ ვიცი ყველა აღნიშნავს ჩვენ არ აღნიშნავთ მარტო ამას რომ ბებია ჩემსაც სხვა შეერს ორივე ბებიას და თამრიკოსა ძალიან გემრიელი ხელი აქვს ნუ აი არ ვიცი ალბათ ეს ყველაფერი იმან ის განაპირობებს ამ ყველაფერს რომ აი მთელი გულით და სულით აკეთებ და მართლა რაღაც შემოქმედებითი პროცესია რო უყურებს სულ მინდა რომ მას სავითვიყო განწყობილი სამზარეულოს მიმართ მაგრამ ჯერჯერობით ეს სურვილი ჩემში არ აღძრულა, მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს, რომ დაგვიღება პერიოდი, როდესაც მე თვითონ მომინდება რაღაცების კეთება, თუმცა რაც რაღაც გამიკეთებია, ნორმალური გამოსვლია, ნამდვილად, მაგრამ აი ის რომ მიყვარდეს და იმ სიამონებდეს, ჯერ ეს არ მაქვს, მაგრამ მე ხშირად ემართება მსგავსი რომ ისეთი ოჯახის და ისეთი შეგემრიელებს, რომ ყველაფერი მზამზარეული მომდიოდა და ხო, აზარმაც ცოტა ეგავდა. რო იცი რომ დაგხდება გაკეთება დაინტერესება იყო. ხო, აი დედაჩემთან სამზარეულოში ხშირად შევდიოდი ხოლმე და რაღაც მაინტერესებდა აი რასაკეთებდა და აი ეს რაღაცა აი მომწონდა ეს დიასახლის ზური ამბები და რა არის აი რა დაშირად მიფიქრია ხოლმე ამაზე რომ ისე შენ მიაწვდი შენი ოჯახის წევრს, აი შენ გაკეთებულს და გულით გაკეთებულს რომ მიაწვდი, ის თუ მოგიწონებს მით უმეტეს. აი ეს გაცვლა გამოცული ის პროცესი არის, აი ამ რაღაცას გაზიარებს პროცესი პოზიტივური. იცი როგორ გულით გავაკეთე, ორსულად ვიყავი ელენეზე და წავედით ბაკურიანში და ძალიან მომდა ბორში. და გავურეკეთ, ანუ არფერი არ მქონდათ, აი რით უნდა გამეკეთებინა ორცდა და ჩავაწერინა ყველაფერი, როგორ რა უნდა გამეკეთებინა და გამომივიდა საშინელება, ანუ ბორში მეგონი ძალიან ძალიან ცუდი და მამაჩემმა მახლს დაურეკა გიორგის და გეხვეწები. ოღონდ არაწყენინო და მირთვი, აი ძალიან გთხოვ, ოღონ ეს ერთხელ ჩემი გულისთვისო. ოღონ ეს რაღაცნაირად გაუხარე გულიო, ნუ არ მაგზნობინა გიორგი, მაგრამ მე თვითონ რა გავსინდი და მივხვდი საშინელო. მთელი გული გავაკეთე, ნუ არ გამომივიდა. კი, ისიც გააკეთე ხაჭაპური ცომი და გააკეთე. ცომი სახლში გავაკეთე დიდი რუდუნები, წვრილი, გატარებული, გამზადებული, ყველაფერი არაფერი არ არის საჭირო. მაგრამთან რომ აი როგორ უნდა მოკრა და მე უნდა გაარტყეო და მე რო ხაჭაპურს ვაკეთებ, იცი აი არ ვიცი ირაკლი რამდენად დამეთახება იმას. ეს 4-5 დღის ნადები არის ძალიან კარგი. აი ერთი კვირაც გადასარევადლებს მაწონზე და არაჟანზე. ვაკეთებ კარგად, კარგი, აი პირი რაც გითხარს დევს და აი ესეთი ცომია გააფრთხილე როგორც გინდა და ესეთი ხელი ხაჭაპური გამომდის ხოლმე, ხა ვაჩვენებ რომ აი ესე უნდა გააკეთე და მირეკავს. დედა უმეთქი ტაფა უფრო რბილია ვიდრე ჩემი ხაჭაპური. აი და აი ამ სისქეზე საშინელება ჩამიგინე. ძალიან ცუდი. აი ამ სისქე იყო ჩემი ხაჭაპური. გადავაგდეთ ეს ამდენი. ერთი დაწყე მარტო თუ მეორე მესამე. ვა მეოთხე გამომივიდა. აი ეს არის. ხო, ერთხელ პრაქტიკაში მოდის ყველა მომი. კოკო, ამბობენ რომ მამაკაცებს უკეთესად გამოსითო საჭმელების კეთებაო. შენ შემთხვევაში როგორ არის? თქვენ ოჯახებს? მე გავაკეთე. თუ ხარ საწყობი. ორწყობი რა გააკეთე? ორწყობი გავაკეთე. გამოშრობაო, იყო ძართული. განგიმუნე ყო თელი ოჯახი, ესეთი ორწყობი რა გავაკეთე, რა აი. გასქურაში შედგი და გამოდგა ხო ალბათ. კი, ნამდვილად და соуსი ქონდა. соуსი ქონდა ამას. იცი რა ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ სამზარეულოში აი რაღაცების კეთება შემეძლოს. მაგრამ არ შემეძლოს. მაგრამ არის დომე ფალბა. ან შენს გაგაზარმაც, ხალბატონი თამრიკოს
ხელმა და კერძებმა. ნაწილობრივ კი. არა, სახლშიც მანამდე ვერ ვიტყვი, დედა ჩემი აკეთებდა ძირითადად, მაგრამ მე მაინტერესებს და მომწონს, ამიტომ მაქვს ხოლმე სურვილი, ესე მოვინდომებ და რაღაცებს ვაკეთებ. თავიდან უფრო მეტად ვაკეთებდი მე ორსულობის პერიოდში, არ მქონდა არანაირი სურვილი და თავრიკოდა პირდაპირ ზამზარეული ამოდიოდა ეს სადილი. და ეხლაც ძირითადად ჩვენ ბერდიგოთ ცხოვრობთ, ანუ ეს სრული კომფორტი. სხვადასხვა სადარბაზოში ცხოვრობთ. ხოდა მე ყველა არ ვეძახ, რომ მე მეზობელო კარისაო. ხოდა რაღაცა სადი, ანუ ეგ არის ჩემი დიდი სიამოვნება, რომ ერთი სადილი გვაქვს, ერთი რაღაცა ცდილობთ. როგორც კი მოინდომა და როგორც კი გააკეთა, დავუშვათ, აი მე არ შემეზოთ, რომ არ მქონდა ან რაღაცა, თვითონ მოუნდა რომ გააკეთა, რო ქონდა. აი ისეთი გემრიელი იყო თურმე, ოღონდ ჯერ ვეგეტარიანული არ გავაკეთებ და პირობა დადოს რომ ჩემთვის გააკეთებ როდესმე, იმიტომ რომ ის ხო ქათმის ფილეთი და მე იმას ვერ შევჭამ. უი, მაგრამ მე უღლეყავდა ისეთი აღფრთოვანებული რომ მინდა გითხრა რომ ეს ისეთი აუტანელია. ესეც გიორგის შემთხვევა ხო არ იყო ძალით აღფრთოვანებული. გემრიელი იყო მეც მაქვს გასული. კოკო ძალიან პრეტენზიულია და კოკო რო იტყვის რომ არის აი იცი რა გემრიელი ყო, მე ხარ მივხვდი რომ ამას აქ ძალიან გემრიელი ხელი. და საერთოდ კარგი გოგო ერთი ფაქტორია და ის უკვე კაი საჭველების გაკეთება და მეორეა ის კაი საჭველების გაკეთება. ვისაც თუ ესე მომარხმევი ძალიან მიყვარს, მაგრამ ხანდახან ნუ მინდება რა, კარგად მე თვითონაც რაღაცებს გაკეთებ. მინუცას დავიდეთ ახლა ისე. რა ხდება? სამეგრელოში რა ხდება? გავიგოთ. იქ ალბათ გაშრელია სუფრა ღვინოც აქვს და იწყებენ кейფს ავარაო. ხაფის ღვინო, მინუცა თუ გესმის ჩვენი. ნიცოს ვერ ხედავ. თქვენ მომესმის და ჩვენთან თითქმის LRG-ს უკონ სად არის? ერთადერთი რაც ყველაზე რთული არის LRG-ს ამორევა და მე ვთვლი რომ კაცებს ამის კეთება უკეთესად გამოუვათ, რადგან ამას კარგი ძალა ჭირდება, რაც მე არ გამომივიდა. ახლა დავამატებთ ყველს და მეერე ცოტახანი რამდენიმე წუთი ამოვურებთ, ამოურავთ და მზად იქნება ჩვენი LRG. აი, ნიცო, რომელი ყველი ემატება? სულგუნი? სულგუნი არა, ეს არის ჭინტი ყველი. ელა სულგუნი არ უხდება, როგორც მეგრელი ქალბატონები ამბობენ. ცელვადობა აქვს ყველს. ქალბატონები, ნუ რამდენი წუთი უნდა ვურიოთ ახლა ამას? ამას ერთი 4-5 წუთი, ჰა. აა, 4-5 წუთი, დაახლოებით 25 წუთია, რაც ეს აქ თუ ხდება. ეს ქალბატონი თავი საინტერესებს რა იწელება აბა მანდო. ჭინტი ყველი, ჭინტი ყო. სულგუნი თუ არ კეთდება, ელერჯი რა იწელება მაშინო? სტუდიიდან სხვა. დილეტანტები, დილეტანტები კი. გაგებ, მაგრამ ახალ მოხარშული სულგუნი უნდა. აა, მოხარშული სულგუნი შეიძლება ამის გაკეთებაო, მაგრამ ჭინტი ყველი უფრო უხდებაო. ხო. და იმერო როგორ ასე გვობნება ქალბატონი ნუნუ და უნდა დაუჯეროთ, იმიტომ რომ 15 წლიდან აკეთებს ის ელერჯს და სამეგრელოში მისი ელერჯი სხვათაშორის ძალიან ცნობილია. განთქმული. ამას რამდენიმე წუთი ჭირდება და მე მანამდე გეტყვით რომ და დაგათვალიერებინებთ, რები მოვამზადეთ. მოვამზადეთ სულგუნი ამოვიყვანეთ. როგორც ამბობენ ყველმა არ გაამართლა, მაგრამ მგონი მაინც კარგია. უნდა აღოთ ეს ოფორალესო იყიდებოს. გემრიელია, მე უკვე გავსინჯე და გემრიელია. დავამზადეთ გებჟალია. ყველაზე ძალიან. გებჟალი არის ფანტასტიკური. უბრალოდ ისეთი სურნელი აქვს რომ მაშინ მოგინდება წამოგვიღეთ. თან ცოტა მწარეა, ცოტა ცხარეა და არის უგემრიელესი, მოკლედ. მეგრელებს უყვართ. და ალბათ დრო აღარ გვეყოფა იმისთვის, რომ ელარჯი მომზადებული გაჩვენოთ, იმიტომ რომ ამას გარდა ჯერა რომ ეგეს ძალიან გემრიელი იქნება. ესეც ძალიან გემრიელი. რომ ჩამოვა მოგიყვებით, რომელი იყო ყველაზე გემრიელი. ცოტა წამოიღო გზაში ვერ გაგლე. რას რიცხვი გაძლებს? გზაში გაძლებს ელარჯი რომ წავიღო თბილისში. ელარჯი არა, გემრიელია. ცივი იქნება და გემრიელი არ იქნებაო და გებჟალია რომ წავიღო? გებჟალიას კპირდებით რომ ჩამოგიტანთ. ახლა ჩვენს მაყურებელს მე სამეგრელოდან დავემშვიდობები და ვეთყვი რომ შემდეგ ხუთშაბათს უკვე საქართველოს სხვა კუთხიდან შევხვდებით ერთმანეთს და ვისწავლით ახალი კერძების მომზადებას. დიდი მადლობა გელოდებით. კარგად, ნინუცა, მადლობა გადაუხადე ქალბატონებსაც. დიდი მადლობა. მეგრული სამზარეულო შევიქმნით ერთ ამით გადავიდეთ ახლა. გადავიდეთ ახლა ფრანგულზე. ნახეთ რა დაგვახვედრა უცბად. ფრანგულს თავი დავანებოთ.
ჩვენ სამზარეულოზე გადმოვიდეთ. ხო, ბო, რა გავაკეთეთ? რა გავაკეთეთ? მოხარშეთ მაკარონი, გავაკეთეთ სოკოს სოუსი არის, მარტივი სოკოს სოუსი გავაკეთეთ, არის. ნაღები. სოკო, ნაღები, ცოტათი ბულიონი ვუქენი. დავიყვანე ესე ვადუღე დაბალ ცეცხლზე უნდა და დაიწიოს ცოტა. ფარში ხახვი, სუნელი, მწვანილი მაკარონთან ერთად. მაკარონთან ჩავყარე მოგთუშეჯერ. მე მოვასხი ზემოდან ეს სოკო. მე ყველი მოვაყარე. მე ყველი მოვაყარე და ყველი მოცარელა. ხუმელში. დაახლოებით 9:30 საათი ცხვებოდა. დაახლოებით 9:30 საათი. ეს ყველაფერი დამოკიდებულია სოუსს რამდენად დავწევთ, რომ შედედეს. ეხლა აი ამას მაგალითად ცოტათი კიდევ აკლია ღუმელი. ცოტათი 10 წუთი. მაგრამ ცუდი არ არის, გემრიელი არის. ბო, მეორე გავქენით, ფიკვიტები გავაკეთეთ. ფიკვიტები არის ერთი ერთზე სამივე ინგრედიენტი და რატომ გეღიმება ესე უცნაურად. არა, ნუკა რაღაც ვერ გაიკოთე. ნუკა აკეთ უნდა ჩამოიწიო. გავქენით, ხო, კვერცხის ცილა უქენით, შაქარით და ფქვილი. შემდეგ სილიკონის დაფაზე ფუნჯით მოუგიეთ. ხო, ეს არის რთული, სილიკონის დაფაზე ძალიან თხლა წასმა. მე ვამბობ, რომ დაფაზე შეიძლება თხლა არ გამოვა ესეთი. ასეთი არ გამოვა, მაგრამ ხო. და ავიღეთ ხაჭო, არაჟანი ერთმანეთში გადაუგიეთ ერთი ერთზე, ცოტათი შაქარი, ვანილთან ფრთხილად, იმიტომ რომ მე ცოტა მეტი მომივიდა და ეხა სიმწარე დახკრავს. და შემდეგ შეგიძლიათ კენკროვანი ხილი ხმაროთ, შოკოლადი მოვაყენიგოზი მოტუშულის და მოტუშულია თუ რა ქვია, ხო, რაც ქვია. და ნიგოზის ხო? მოხალოლი ნიგოზი. ხო. კარგი. ჩვენი ცხრება ჯერ მარტო ისე და ყველაფერს ჩვენ დავაგემოთ გადაცემის შემდეგ, მაგრამ სანამ მაყურებელს დავამშვიდობებ, უნდა გთხოვოთ კიდევ ერთი სიმღერა. ხო, შეიძლება. დიდი მადლობა. არა, ჩეულებრივი გადაცემისთვის თქვენი დამსახურება ეს განაცემა, ესეთი ჩვილი რომ გამოვიდა და ისეთი ოჯახური როგორიც თქვენ ხართ, რაღაცა ეს აურა შემოიტანეთ ჩვენთან სტუდიაში და მადლობას გიხდით ჩვენ ამასობაში გავშლით სუფრას, ვიმღეროთ და დავამშვიდობოთ. საყურებელს კი ხოლმე დავამშვიდობებით და არაჯერ სიმღერას კიტოვებთ. მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ მოწვევისთვის და ამ სიმღერასაც ქვია მადლობელი ვარ და ამით გეტყვით მადლაფას. მადლობა თქვენ. მაღალოცაო ზეომიწაო მადლობელი მადლობელი ყველა ზაფხულის და გაზაფხულის ამოფერების და ამოფერების ნაზიბგერების და მადლობელი ვარ ლურჯი ფაზისთვის და სინაზისთვის ყველა წამისთვის და წამწამისთვის მადლობელი ვარ ახტაცებისთვის გატაცებისთვის ლექსად ფრენისთვის აღვა ფრენისთვის სამწადია და მაბადია მეგობრისათვის ნათელი დღისათვის